რატომ გონიგაიტიშა თურქები აი ეგეც ზუიად მე მომონდე ალბათ ეს რომ მოგვიწევს იმ საკითხებზე ყურადღების გამოკვლევა რაც აქამდე ითქვა ანუ თვითონ ზოგადად ეს მანქანები რა თქმა უნდა საფრთხის შემცველია ხილვადობა შეზღუდულია და ანუ კარგად მინდა რომ მივაწოდოთ ჩვენ საზოგადოებას რატომ გადაწყდა სახელმწიფო სკოლიდან ასეთი კატეგორიის მანქანების მიმართ ეს რეგულაცია რომ ხილვადობა შეზღუდულია მანევრირების ნაკლები შესაძლებლობები აქვს მანევრირების და ესეთი კატეგორიის მანქანები უკვე ისე იმდენად მზარდი რაოდენობით შემოდის ყოველწლიურად 2013 წლის შემდეგ პრაქტიკულად ყოველწლიურად რამდენიმე ათასჯერ აღემატება მარჯვენა საჭიერი მანქანების იმპორტი მარცხენა საჭიერი მანქანების იმპორტი თუ ესე გაგძლდა მე რადგანაც კითხვა იყო დასმული ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა ჩვენს სპენელს მაყურებელს განმარტოთ რომ დაახლოებით 3-5 წლის შემდეგ დრო პრაქტიკულად ბლოკში აღარა გვაქვს ამიტომ ათანაბრდება მარჯვენა და მარცხენა საჭიერი მანქანების რაოდენობა და თუ ესე გაგძლდა ტენდენცია და სახელმწიფოს შესაბამის კომედიტი ზონ თუ არ მიიღო მაგ შემთხვევაში უკვე სახელმწიფოს მოუწევს უკვე მარჯვენა საჭიანი სარგზავო მოძრაობის მიმართულების მარცხენა გზების გადაკეთება მარტივად როგორ გადაკეთება და ძალიან ძვირი დაიწება ეს ყველაფერი სხვა თუ არაფერი და სახელმწიფო რაღაც გარკული ჩარევა გააკეთა კარგით